გამარჯობა ჩემო კარგებო, აბა როგორ ხართ? ჩვენ არა გვიშავს. დღეს ღვეზელები უნდა გამოვაცხო კარტოფილით, აგერ კომბოსტო მაქვს, აქ ხახვია და წავედით ეზოში, იმიტომ რომ დღეს ძალიან კარგი ამინდია და მინდა ბავშვები გავასეირნო, სანამ კარგი მზე არის. მილენა რაღაც როლიკებზე დარბის, კამილა ტურნიკზე რაღაცებს შვრება. მოკლედ მეც ვსუნთქავ, მოვედით, ყველამ უკვე ჭამა. და კიდევ აგერ შევწვი ძალიან ბევრი, დამრჩა კარტოფილი, რა ვუყო არ ვიცი, მოვიფიქრებ რამეს, მოვიფიქრე, ჩავდებ ზიფ ცელოფანში და მე მგონი მაცივარში შევდგავ, მერე რაღაცას გავაკეთებ, რამე კატლეტებს ან რა ვიცი, რაღაცას მოვიფიქრებ. ახლა კი წავედი, ყველაფერი უნდა დავალაგო, ნიჟარაც კარგად გავწმინდო, არ მიყვარს რაღაცები რომ რჩება მერეზე. ეს ქურაც გავაწმინდო, ყველაფერი მოვხსნა, შემდეგ უნდა ზემოდან დავაყარო პარაშოკი და კარგად გავხეხო, რომ გავასუფთავო. ესე სუფთად დავტოვოთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი თავის ადგილას დავაბრუნოთ, დავაფაროთ და უკვე ძალიან სილამაზეა მე მგონი. ესე ჯობია ვიდრე მერე. ახლა კი ცოტაღა დამრჩა, იატაკიც გავასუფთავოთ, სხვათა შორის სანამ ვალაგებ ხოლმე, ჩემს რაღაცებზე ვფიქრობ, ხვალ ისევ რაღაცა უნდა გავაკეთო საჭმელი, მეზარება, მაგრამ რა ვქნა. მივალაგოთ, აქაც წყალი დამესხა, გავწმინდოთ, გავასუფთავოთ, გავალამაზოთ, ყველაფერი თავის ადგილას დავაბრუნოთ და მე მგონი ყველაფერი გასუფთავდა. როდემდე არ ვიცი, მაგრამ ახლა ხო სუფთაა, შევედით ბავშვების ოთახში, ვნახოთ რა ხდება მაგიდებზე რა თქმა უნდა, ყველაფერი მიყრილია, როგორ ეტყობა, რომ ყველაფერი თავის ხელნაკეთია და დატოვა ასე. კარადაც დასალაგებელი, ეხლა უცებ მივალაგებ, იმიტომ რომ ბავშვებიც მეცოდება ხოლმე ხანდახან, იმიტომ რომ ჯერ პატარები არიან, კი მეხმარებიან, მაგრამ ყველაფერს ხო არ გავაკეთებინებ, თან შაბათია, დაისვენენ ჯობია, სანამ სკოლაში არ წავლენ. საჭმელი გავაკეთე, ახლა კი ეს ტანსაცმელიც მივალაგო, რაღაცები გასარეცხები დავაბრუნო თავის ადგილას და შევდგავ მერე სარეცხ მანქანაში, ესენიც მივწმინდო, იატაკიც გავწმინდო ცოტა, იქაც ბევრი ნაგავია ხოლმე. ახლა შემოვიდა კამილა, მშიაო, შეჭამა გემრიელად, რაც მთავარია. ახლა კი ლილუს ქვეშაც კარგად უნდა გავწმინდო, იმიტომ რომ ბევრი ნაგავია აქაც ხანდახან და აქაც გავასუფთავოთ. შემდეგ კი შევყარო ჩემი გასარეცხი, ახლა შავებს ვრეცხავ, მთავარია ჯიბეებში არაფერი არ დამჩეს. იმ დღეს დამრჩა ერთი ცალი სალფეტკი და ყველაფერი გამიფუჭა, სანამ ხელმეორედ არ გავრეცხე. წავედი ვნახო, მილენა წევს, ისვენებს, მეც დავიწვე დავისვენო, შენ კი გამოიწერ ჩვენი არხი დადროებით.